Expo Georgia-ში უკვე თითქმის დასასრულს უახლოვდება ევროპის თვისდარბი მიძღვნილი ღონისძიება, რომელიც დღეს დილის 12 საათიდან დაიწყო. 12 საათის შემდეგ, ბოლო 6 საათის განმავლობაში აქ მოსულ სტუმრებს, ადამიანებს, ვისაც სურდათ მოსულიყვნენ ამ ღონისძიებაზე და ღონისძიების ორგანიზატორებთან, მათ შორის ევროკავშირის წარმომადგენლობასთან საქართველოში და სხვადასხვა ევროკავშირის წევრი ქვეყნების წარმომადგენლებთან ერთად აღენიშნათ ევროპის დღე. აქ დახვდათ უამრავი გასართობი, ასევე შემეცნებით ინტელექტუალური გასართობი, ასევე დისკუსიები, პანელური საუბრები და მათ ჰქონდათ შესაძლებლობა უკეთ გაცნობოდნენ საქართველოსა და ევროკავშირის ურთიერთობას, პარტნიორობას ბოლო 30 წლის განმავლობაში, ასევე გაცნობოდნენ იმას, თუ რას აკეთებს საქართველოში ევროკავშირი, რა პროექტებს აფინანსებს და როგორ ეხმარება ქვეყანას სოციალური კეთილდღეობისთვის, ასევე განათლების მიმართულებით, დასაქმების მიმართულებით და სხვადასხვა მიმართულებით გარკვეული გამოწვევების დაძლევაში. ჩვენ დღეს ბოლოს ვკითხეთ იმ ადამიანებს, ვინც დღეს მოვიდა Expo Georgia-ში ევროპის დღეზე, თუ რას ნიშნავს მათთვის ევროპა და რატომ აღნიშნავენ ისინი ევროპის დღეს. ჩვენ შეგვიძლია მათი ეს კომენტარები მოვისმინოთ ახლა პირდაპირ ეთერში. ევროკავშირი ჩემთვის არის მშვიდობა, თანასწორობა და განვითარება, რასაც კეთილდღეობა თითოეული ადამიანისთვის. ეს არის სივრცე, რომლისკენაც ქართველები საუკუნეებია მივისწრაფთ, იმიტომ რომ ეს არის ერთადერთი ბუნებრივი და ლოგიკური არჩევანი ჩვენი ქვეყნისთვის, ჩვენი ხალხისთვის და რაც მთავარია, ეს არის ადგილი, სადაც ყველას შეგვიძლია ვიპოვოთ ჩვენი ბედნიერება, როგორც თანასწორუფლებიანმა მოქალაქეებმა. ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ აღვნიშნოთ ევროპის დღე საქართველოში, ვიყოთ ერთიანი ევროპული ზეიმის ნაწილი და არ დავაკლეთ იმ დიდ ზეიმს, რასაც ევროკავშირის და ევროპის, არა მხოლოდ ევროკავშირის ქვეყნები აღნიშნავენ 9 მაისს. ძალიან მნიშვნელოვანია ღონისძიება, რომელიც ყოველწლიურად ტარდება. ჩემთვის ევროპა არის თანასწორობა, არის კანონის უზენაესობა და ტოლერანტობა, რაც ჩვენ სამწუხაროდ გვაკლია დღეს ძალიან და იმედი მაქვს, რომ საქართველო დაუბრუნდება კვლავ ევროპის გზას. დღევანდელი დღეც ალბათ აუცილებელია, რომ მოსახლეობა მიხვდეს ამ ყველაფერს, რა ევროპამ რა გაკეთა ჩვენთვის და ძალიან ბევრი ადამიანია, ვინც ამ ევროპული დახმარებით ისარგებლა და საკმაოდ წარმატებულად. მიხარია ბევრი მეგობარია ჩემი ამ ევროპული დაფინანსებით აწარმოა ბევრი რამე და მიხარია რომ წარმატებულად და დარწმუნებულია რომ ჩვენ აუცილებლად შევალთ ევროკავშირში. პირველ რიგში ევროპა ასოცირდება ჩემთვის ისეთ მნიშვნელოვან ღირებულებებთან, როგორც არის თავისუფლება, სოლიდარობა, ურთიერთპატივცემა. თეახ როგორც უკვე გითხარით, ღონისძიება უკვე დასასრულს უახლოვდება. ახლა აქ მოსული ადამიანები Expo Georgia-ს სტუმრები, რომლებიც დღეს აქ მოვიდნენ ევროპის დღის აღსანიშნად, ელოდებიან ჯგუფ Bedford Falls-ის კონცერტს, რომელიც სულ რამდენიმე წუთში უნდა დაიწყოს. ჩემს ფონზე თქვენ სწორედ იმ ადამიანებს ხედავთ, ვინც ახლა ამ ჯგუფის სცენაზე გამოსვლას ელოდება. მე აქვე გეტყვით იმასაც, რომ როგორც იცით, ევროპის დღე საქართველოში ყოველწლიურად აღინიშნება, თუმცა წელს შედარებით განსხვავებულად ვიდრე გასულ წლებში, თუნდაც იმის გამო, რომ საქართველოს ხელისუფლების არც ერთი წარმომადგენელი დღეს ამ ღონისძიების არც გახსნეს და არც მიმდინარეობას არ ესწრებოდა განსხვავებით გასული წლებიდან.